სამშაბათს და შაბათს საღამოს 19 საათიდან პირდაპირ ეთერში აოთარ ხუფენია საავტორო გადაცემა საუბრები ეკონომიკაზე. საღამშუდობის, მე ვარ ოთარ ხუფენია, პროფესიით ეკონომისტი და პროფესიონალებთან საუბრობ ეკონომიკაზე. ზვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ჩემი საავტორო პროგრამის სტუმარია, თქვენთვის უკვე ცნობილი ერთ-ერთი სახე ჩემი პროგრამისა, რითაც ვამაყობ კიდეც და სამართლიანად, ეკონომიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ქალბატონი მაია ბენია. მოგესალმებით, ქალბატონო მაია, გულწრფელად მინდა მადლობა მოგახსენოთ მობრძანებისათვის და მზაობისათვის ჩვენს მაყურებელთან სასაუბროდ. ზვირფასო ტელემაყურებლებო, ცნობილია, რომ ქალბატონ მაიასთან ჩვენი საუბარი ყოველთვის ეძღვნება ქვეყნის ორიენტირის საკითხს და ეს ჩვენთვის გარკვეულია, ეს არის დასავლეთი, დასავლეთის ცივილიზაციის ფასეულობები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ქალბატონ მაია გვანებივრებს ხოლმე თავისი კვლევის შედეგებით, დასკვნებით, შეხედულებებით და უნდა გითხრათ ქალბატონ მაია, რომ ძალიან პოპულარული ხდებით და ბრძანდებით ჩვენს მაყურებელში, ეს უდავოდ ასეა. დრო რო არ დავკარგოთ, ქალბატონ მაია, მე ახლა დიდი წარდგენა თქვენი უკვე აღარ ჭირდება ჩემს მაყურებელთან, იმიტომ რომ არ, თუმცა ახლა ორი თვე გადავაცილეთ, რომ დაუბრალოთ, რომ ზაფხულის ბრალი იყო, ასე იყო. მაინც მცირე კომენტარი თქვენი, ამით დავიწყოთ, ქალბატონ მაია, რომელიც ახლა პოპულარულია, მე და თქვენ ეკონომისტები ვარ და მოკლედ მაინც შეფასება თქვენეული, აი პირდაპირ გავაერთიანებ ინფლაციური პროცესები სამწუხაროდ, რომელიც ნიშნები გამოჩნდა. თქვენ იცით ჩემი პროგრამის, ასე ვთქვათ, ხედვა ის გახლავთ, რომ ჩვენ არავის არ ვაშინებთ, მაგრამ მივანიშნებთ იმაზე, რომ რა შეიძლება საფრთხეები იყოს. რამდენიმე სიტყვით სალდოსთან დაკავშირებით, რაღაც დადებითი და უარყოფითი რა არის და ეს უკავშირდება ბუნებრივია მთლიანში და პროდუქტს და მე ვიცი თქვენი ხედვის შესახებ, რომ ვიღაც მავანს, მოდი ღიათ ვიტყვი, ხო შეიძლება ქალბატონ მაია ვისარგებლებ ჩემი ასაკით ამ შემთხვევაში და 80-იანი, 90-იანი წლების შეხედულებებით სარგებლობს ბევრი, რომ იზახის, რომ აი მთლიანში და პროდუქტის ზრდა თითქოს არის ყველაფრის წამალი და ეს ნიშნავს ყველას და ყველაფერს. ჩვენი სტუდია ცოტა სხვა რამეს ამკვიდრებს და დასტურ ამისა იყო ჩვენ დიდი ქართველი მეცნიერ ეკონომისტის ბატონი გია მალაშხიასთან საუბარი, თქვენის მონაწილეობით ერთად გავსულთ და ახსოვთ ჩემს მაყურებელს, როცა წინაპლანზე წამოვწიეთ კეთილდღეობის თემა და აი ამ საკითხს დღეს ჩვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო, ქალბატონი მაიას შეხედულებებს გავეცნობით კიდევ ცოტა სხვა რაკურსით და მინდათ აი მოდით აი აქ ასე დავიწყოთ და მე ბუნებრივად გავაგრძელებ საუბარს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწონებისათვის. გთხოვთ. ესე იგი, რაც ახლა ლარის კურს შეეხება, ყველა არც ერთი სხვა ქვეყანაც, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც არ არიან უკეთეს მდგომარეობაში, აზერბაიჯანი, სომხეთი, უკრაინა, თურქეთი და საერთოდ დოლარის მიმართ ეს პოლიტიკა მარტო ჩვენ არ ვართ გამონაკლისები და ზედმეტი აჟიოტაჟი პირიქით რაღაცა პანიკას თესავს. ამასთან ერთად ახლა სტატისტიკის დეპარტამენტი აქვეყნებს მონაცემებს, რიგი მონაცემები არ არის თქვათ ძალიან სახარბიელო, მაგრამ ზოგიერთი რაღაცა არ არის ისეთი სავალალო. 2015 წლის იანვარი-აგვისტოს მონაცემებით საქართველოდან საქონლის ექსპორტი 24%-ით შემცირდა, მაგრამ ევროკავშირის ქვეყნებთან არ არის შემცირებული, 13%-ით ზრდა არის პირიქით. მე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, აი დივერსიფიცირებულია მე ეს მონაცემები რა თქმა უნდა და ჩვენ ახლა მთავარი აქცენტი გვაქვს, თუმცა ეს იმას არ გამორიცხავს, რომ ჩვენ სავაჭრო პარტნიორებად არ განვიხილავთ აზიის ქვეყნებს, რა თქმა უნდა იგივე ჩინეთს. და ყველა მხრივ ჩვენ უნდა ვაწარმოოთ, რა თქმა უნდა, ესე იგი მოლაპარაკებები ისე, რომ ჩვენს პროდუქციას ქონდეს მაქსიმალურად გასავალი. უბრალოდ
ევროკავშირის და ევროსტანდარტების ეს შეზღუდვები, რაც საკმაოდ მკაცრი შეზღუდვებია, მაგრამ ამ შეზღუდვების წყალობით მივიდნენ განვითარებული ქვეყნები იმ სტანდარტამდე, რომელ სტანდარტზეც ახლა ისინი სთავაზობენ ცივილიზებულ მსოფლიოს. Და ჩვენისთან რა ქვეყნებში თუ რაღაცა აი ასეთი აი ასთვირების შეთანხმებით რაც არის დაგეგმილი ასთვირების შეთანხმების იმპლემენტაცია როგორც მიმდინარეობს საქართველოში თუ ეს პროცესები არ წავა ამ რიგითობის მიხედვით ჩვენ ისე ვიქ დავრჩებით და ვიქნებით უბრალოდ პოსტსაბჭოთა სივრცე რომელიც საქართველოსთვის არ ამგონია სახარბიელო პოზიცია იყოს დღევანდელ სამყაროში ამიტომ ჩვენ ახლა რაც კეთდება სოფლის მეურნეობის მიმართულებით მილიარდლარზე მეტი არის დახარჯული სოფლის მეურნეობაზე უბრალოდ ამას ჭირდება კიდევ მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება აი რეგიონებში ყველგან ახლა ტარდება ამ კუთხით ტარდება ტრენინგები რადგან მასობრივად მოსახლეობას გააცნონ რა არის ენპარდის პროექტი ევროკავშირი რაში უწყობს ხელს რა შემთხვევებში აკეთებს თანადაფინანსებას როდესაც სწორად უნდა იყოს წარმოდგენილი ბიზნეს გეგმის პრიორიტეტულობის მიხედვით ოღონდ რა თქმა უნდა სასურველია რომ ეს იყოს კოოპერაციული გაერთიანებები იმიტომ რომ ხა 0.5 ჰექტარზე და 0.3 ჰექტარზე და აი ესეთ რაღაცა პატარა მონაკვეთებზე უბრალოდ დაიქსაქსება ეს ეკონომიკური დახმარებები და უბრალოდ აზრს იქნება მოკლებული და როდესაც ესეთი კოოპერაციებია ჩამოყალიბებული მაშინ უფრო აზრიანია შედეგიანია და მიზნობრივად უნდა დაიხარჯოს ეს დახმარებები. რა თქმა უნდა, ახლა მე ბევრი ადამიანი ვიცი, რომელმაც სათფურები გააკეთა, სხვადასხვა სასაწყობე მეურნეობები გააკეთა, სადაც მიდის ხილის და ბოსტნეულის დასაწყობება. მოყავს არაჩვეულებრივად ბევრი სხვადასხვა კულტურა, მათ შორის ევროკავშირის დაფინანსებაც ჰქონდა მოპოვებული, ნუ შეღავათიანი კრედიტიც ჰქონდა, აგროკრედიტი ჰქონდა. და ასე შემდეგ და სწორად გაწერილი ბიზნეს გეგმის წყალობით. აი ამ ფარგლებში ხა ჩვენთანაც საგარეო ვაჭრობა, თავარი ჩვენ ყველანაირი ბარიერები მოხსნილი გვაქვს. თავარია ჩვენ დავიწყოთ ეს წარმოება უკვე მასიურად, რომ ანუ ეს რაოდენობა ხა არ ვამბობ მე ამას თხილზე, კაკალზე, ღვინოზე, რომელიც უალტერნატივოა ევროკავშირის ბაზარზე და ძალიან დიდი მოთხოვნა ამაზე. თავარია ჩვენ ეს სტანდარტი დავიწყოთ. ასევე არის ქართული სხვა პროდუქცია თაფლიც და ბევრი სხვა სასბოსამეურნეო პროდუქცია და ეს არის ჩვენი მთავარი კოზირი. მთავარია ჩვენ ამ სტანდარტებში მოვექცეთ და აი ვიბოძოთ ნებარო პატიოსნად, ხარისხიანად, რამენაირად ვაწარმოოთ, ისე რომ პირველ წელსვე 400% მოგება არ გვინდოდეს. ანუ ნელ-ნელა და თანდათან. კვლევები აჩვენებს, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობა საერთოდ ძალიან დაბალია. ამ დროს ჩვენი სასტარტო პირობები, ჩვენი 47 ტიპის ნიადაგი, ჩვენი უზარმაზარი ჰიდრორესურსი, მტკნარი წყლის რესურსი, ისე რესურსი, აი ყველანაირი წესით ყველაზე პირველები უნდა ვიყოთ, მაგრამ შედარებები არის სომხეთთან, აზერბაიჯანთან, კენიასთან, საფრანგეთთან, ბრაზილიასთან, თურქეთთან და ყველა სახეობაში ვართ ბოლო. მაგალითად, კენიაში თუ 1 ჰექტარზე 3.2 წონის ხორბალი მოყავთ, ბრაზილიაში 7.2, საფრანგეთში 6.2 სიმინდი და ამ ფონზე ხა კაკლის და სასმელის დიდი წილი, ნუ გასაგებია ჩვენთან აგროექსპორტში, ეს ლოგიკურია, მაგრამ კაკლით და სასმელით მარტო ხა შორს ვერ წავალთ, ხო? ჩვენ იგივე შეგვიძლია ხარისხიანი და კონკურენტუნარიანი პროდუქცია ვაწარმოოთ ყველა სხვა დანარჩენ იმაში სფეროში. ამიტომ ახლა 2015 წლის მეორე კვარტალში მთლიანში და პროდუქტის და რეალურად შეადგინა 2.5%, რაც მეორე კვარტალში ეს იყო დაახლოებით 7.772 მილიონი. და წინა წელთან შედარებით გაცილებით მაღალია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი და დავსძენ, რომ აი ეს მთლიანი შიდა პროდუქტით აპელირება მაინც არ მიმაჩნია სწორად და ამ შემთხვევაში ავტორიტეტული მეცნიერების აზრს დავეყრდნობი. აი მაგალითად რობერტ კენედის თავის გამოსვლაში სულ აღნიშნავდა, რომ ამ მთლიანი შიდა პროდუქტი თავის მოწონება და ამით გაამაყება არ ამგონიაო ეს სასიკეთო იყოს ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ამ მთლიანი შიდა პროდუქტის შიგნით მე არ ვიცი ჩემს მოქალაქეს რეალურად შეაწყურია, ბედნიერია, ბავშვი ჯანმრთელია, მიუწვდება თუ არა მას ხელი რაღაც პირველად დახმარებას და ასე შემდეგ. და ამ პერიოდში ზუსტად შემოვიდა გრინის ინდექსი, სოციალური პროგრესის ინდექსი, რომელიც ამ მეცნიერმა გრინმა გამოთვალა და იბიტყვი ამაზე მოიოცი. რომ აი მე მინდა რომ ეს ახალი სიტყვა არ არის მასობრივად ესე გავხსნა. ამიტომ მე მინდა რომ ამას უკვე ცალკე გამოყოფილად მეტი დრო დავუთხოთ. მე მინდა ხა რამდენიმე სიტყვით ასე ვთქვათ დავიწყო შეფასება, საუბარი ან დიალოგი თქვენთან იმ თემატიკაზე და თეზისებზე, კაბატონ მაია, რომელიც თქვენ უკვე ბრძანეთ.
მე ხა როგორც პროგრამის ხელმძღვანელი ვალდებული ვარ რომ კავშირი და გავობა ასე ვთქვათ გონებრივი აზრობრივი იმას რასაც სხვა ჩემი სტუმრები საუბრობენ ჩემთან პროგრამაში და არის თუ არა თანხმდება თუ ჩვენც ახლა რაღაც იწილობიწილოს ვეწევით აქ საათობით ასე არ არის ჩვენ თავიდანვე ქაბოტუმაია ცალს ახლა თქვენთანაც სხვა ჩემს სტუმრებთან ერთად გამოვხატეთ პოზიცია რომ სოფლის მეურნეობისადმი სახელმწიფო დახმარება სუბსიდირების მექანიზმი და სხვა მექანიზმებით რომ ეს არის უალტერნატივო გზა და პირიქით ბევრჯერ მოუწოდებდით კიდე ხელისუფლებას რომ ნუ დაუჯერებთ ახლა მავანს და მავანს რომ აი თქვათ სოფლის მეურნეობის სწორედ მთლიან შიდა პროდუქტი არის დაბალი ამდენი კაცი მუშაობს ნაკლებია და რაღაც მანიპულაციებს ახდენ აი აქ ჩვენი პოზიცია იყო არის და მე მადლობელი ვარ ქაბოტომაია რომ თქვენ სწორედ აი ამ კუთხით ხედავთ კიდევ მის ადგილსა და როლს და მეც მინდა ეს ამას შევეხო რამდენიმე სიტყვით პირველი ის რომ იგივე მთლიანში და პროდუქტის თან მიმართებით თუ ეს ახლა ამოსავალია თანდროს მე და თქვენ არ ვჯერა რომ მხოლოდ ეს არის კრიტერიუმი ყველას გავითარებით დონის დამაზე ამიტომ თქვით ამიტომ შეგაჩერეთ ცოტა ხნით ქაბოტომაია ამას ცალკე გამოვყოფთ და მინდა თქვენი აზრი საზოგადოებამ აუცილებლად მეორე აქაც სხვა რამე მოხდა ქაბოტომაია თუ წინა ხელისუფლების დროს 6% იყო თლიანში და პროდუქტი სოფლის მეურნეობის ხეთრიწონა ახლა არის 9.4% აქ კიდე ერთი პოზიცია აქვს ჩვენს ავტორო პროგრამას ის რომ ჩვენ თვითონ სოფლის მეურნეობის პროდუქციის ხეთრიწილს თლიანში და პროდუქტი არასწორად ვითვლით იმიტომ რომ ჩვენ ჯერჯერობით მხოლოდ მინდვრის ანუ მიწათმოქმედების სტატისტიკას ვაიგივებთ თელის სოფლის მეურნეობისა თუ ჩავდგეთ იგივეს როგორც აკეთებს ამას თქო გამითარებული ქვეყნები შტატები და სხვა სხვა ამას მინდა ყურადღება მივაქციოთ გავამაგროთ თქვენი თეზისი ქაბოტო აია რაც ბზანეთ ეს პოზიცია არის ჩვენი საავტორო პროგრამის მაშინ სხვა სურათ მივიღებთ საერთოდ და მეტი იქნება იმიტომ არ ჩანს გადამამუშავებელი მრეწველობა არ ჩანს შემდგომ დისტრიბუცია ვაჭრობა და მოხმარება ეს ყველაფერი სამაზე შეექმნათ პრობლემა ყურძნის ჩაბარებაზე ზუსტად ანუ 2-2 დღე რო გაუჩერეს დიახ და ამ დროს ხო ხედავთ ყველაფერს რომ ყველაფერი პროცესი მიდის დღეს რაღაც წავიკითხე უკვე რეკორდული არის წინა წლებთან შედარებით უკვე ჩაბარებული და გადამუშავებული ასე ხარვეზები არის იქნება მაგრამ ჩვენ ახლა რას უკავშირებ სუბსიდირების მექანიზმზე ლაპარაკობ ანუ ხელშეწყობაზე პრიორიტეტულობაზე სოფლის მეურნეობის ეს პოზიცია დაცულია და უნდა იყოს დაცული და ერთი მინიშნებაც რომელიც ამ შემთხვევაში მე უნდა გამოვხატო როგორც ვთქვათ ძინა თაობის ასე ვთქვათ ეკონომისტმა და რა მინდა ვთქვა ქაბოტონო მაია ის რომ დაშინება ქართველი კაცის იმის რომ იცი რა ჩვენ ევროპაში ვერ გავყიდით პროდუქტი, იმიტომ რომ იქ ძალიან დიდი მოთხოვნებია და აბა ახლა ასეთი ხარიცხის როგორ იქნება და ან სადღაც სხვა მაღალ განვითარებულ ქვეყნებში. პრინციპული პოზიცია, გაბატონმაია, მე ვიცი თქვენი აზრით ამას ამისათვის და ასეც უნდა იყოს თქვენი თაობა, რადიკალი უნდა იყოს ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩემი თაობაც ასე ამბობს და ჩვენ მოდი მე ახლა ასე ვიტყოდი. ჩემო ზურმასო ქართველებო, ჩვენ თუ იმას ფიქრობთ, რომ იმის გამო რომ მაღალი ხარისხის პროდუქციას ვერ ვაწარმოებთ და ეს არის მიზეზი რომ ვერ გავყიდით, ამით ზურმასებო ქართველებო, რას ვამბობ ჩვენ? ან ზარმაცები ვართ, ან მომიტევებ და ჩამოჩენილები ვართ. რატო ახლა თქვენ კენიის ციფრი დაასახელეთ? აქცევს ასეთ რამეებს ჩემი მაყურებელი ყურადღებას. ჯერობით მეტი რო არის იქ დაყოფიერება და წარმოებლობა, როგორ ახლა? ძვირფასო ქართველებო, აი ეგრე არ არის, ჩვენ ცოტა გაგვაზარმაცა ბევრმა ათეულმა და შეიძლება ასეულმა წელმაც, მაგრამ ახლა იმის დაჯერება, ქაბატონო მაია, რომ ეს ქართულის ბუნებრივი მდგომარეობაა და მას არ შეუძლია გარღვა მოახდინოს, ამის დაჯერება არ მინდა და მადლობელი ვარ რა თქმა უნდა, რომ ეს დავიჯერო. ამაშია საქმე, ამიტომ მიუღებელია, ვიტყვი ხაზგას კატეგორიულად არის ჩემთვის და თქვენთვის და ჩვენი მეგობრებისათვის, ამ სტუდიის სტუმრებისათვის ეს ფრაზა არის. იცი რა, ვერ გავყიდით, იმიტომ რომ იქ დიდი მოთხოვნებია. ანუ ამით ჩვენ ვამბობთ კიდე ერთხელ ხაზგაოსო, ვამბობთ რომ ჩვენ ვართ ჩამოჩენილები ზარმაცები და პირიქით ეს არის ცივილიზაციის გზა და განვითარების გზა. ბოლო-ბოლო სხვა თუ არაფერი ქაბოტონმაი, ახლა უფრო რადიკალიც ვიქნებ. საკუთარი ბაზარი არ გვაქვს, ათვისებული სოფლის მეურნეობის პროდუქცია 80%-მდე შემოტანილი. ჩვენ ბაზარზე გავყიდეთ, ბატონებო, ეს მაღალ ხარისხიანი და დაგავაჯეროთ. დავაჯეროთ უნდა. ამისთვის მე მადლობელი ვარ თქვენ. ახლა ქაბოტონმაია მინდა კიდე ერთხელ გთხოვოთ
სოციალური პროგრესის ინდექსთან დაკავშირებით გულწრფელად გეუბნებით, რომ ეს ახალი თემაა მედიაში. Კი არა, ჩემი პროგრამისაც არის ახალი, თუ რაღაც სხვები რომ არ უთმობენ ასეთ თემებს დიდ დროს საეთერო დროს, ეს თქვენ კარგად იცით, სხვა რამით არიან გადაცებულები. მე გთხოვთ, რომ ამაზე უფრო ბართეთ მოუყვეთ ჩვენ ძვირფას აღურებას. თქვენ კალთო. მადლობა ამ შეკითხვისთვის, ბატონო დოქტორ. ესე იგი, სოციალური პროგრესის ინდექსი, ანუ მაიკლ გრინი გვთავაზობს, ამერიკელი მეცნიერი მაიკლ გრინი, ანუ ეს არის მთლიანი შიდა პროდუქტის ალტერნატიული საზომი, რომელიც მისი განმარტებით უფრო მეტად ზომავს, უფრო კონკრეტულია, ქვეყნის წარმატების მაჩვენებელია და გრინი ამ შემთხვევაში მუშებს ზომავს თუ ქვეყნის შემოსავალს და კეთილდღეობას, მაგრამ არაფერს არ გვეუბნება თვითონ იმ ქვეყნის მოსახლეობის კეთილდღეობასა და ბედნიერებასა. საერთოდ ყველა პოლიტიკური წყობა, ყველა ეკონომიკური მოდელი საბოლოოდ რას ემსახურება? რომ ადამიანების კეთილდღეობის ხარისხის გაუმჯობესებას, ხო? ეს მოდელისათვის ხო არ არსებობს, არა? ეს რაღაც ერთეულების კეთილდღეობას ხო არ ეფუძნება, ეს ეფუძნება მრავალთა კეთილდღეობას, ხო? როგორმე დაწყებული სხვა ფილოსოფოსებიდან, ტომას მურიდან, უენდან, ფურიედან მოყოლებული, ყველა ცდილობდა რაღაცა ისეთი, ვთქვათ, ესე უტოპიური ქალაქ სახელმწიფოს შექმნას, რომელიც იქნებოდა იდეალური ქალაქი, სადაც ყველა თანამოქალაქე იქნებოდა რაღაცნაირად თანაბარუფლებიანი, იცხოვრებდა სიმშვიდეში, ჰარმონიაში. Ну, мере хая моделима სხვადასხვა ფორმა და მიმართულება მიიღო დღეს და დღესაც თანამედროვე მეცნიერება ეყრდნობა იმ ძველ ფილოსოფოსთა მოსაზრებებს და ისინი მაინც უალტერნატივონი არიან დღეს. აი ამიტომ რომ რაღაცნაირად მივიდეთ იქამდე, აი ამ გრინის ინდექსი მომწონს იმითი, რომ ეს აჩვენებს, ანუ სამ დეტერმინანტს ეყრდნობა. ესე იგი, ეს არის ძირითადი ადამიანური მოთხოვნილებები, ვიცით ხო, საკვების წყალი, თავშესაფარი, უსაფრთხოება, უსაფრთხოება ადამიანს ყველას აქვს. მერე კეთილდღეობის საწყისები რაც არის: დაწყებითი განათლება, ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა, ჯანმრთელობა, ეკონომიკურად მდგრადი გარემო, რომ მას ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ თავისი საკადრის პირობებში ცხოვრობდეს, ხო? და შესაძლებლობები, როგორიც არის დაუშვათ, მისი მოქალაქეობრივი უფლებები, არჩევანის თავისუფლება, დისკრიმინაციისგან გათავისუფლება, წვდომა უმაღლეს განათლებაზე, წვდომა სამსახურზე და ასე შემდეგ. სწორედ ეს აღნიშნული 12 კომპონენტი განსაზღვრავს ამ სოციალური პროგრესის ინდექსს, ანუ მასლოუს პირამიდა, რომ წარმოვიდგინოთ, აი ეს ხუთი საფეხური, მასლოუსი უფრო ჩაშლილი, რაღაცნაირად უფრო დეტალიზებული და აი ამ თითოეულ კომპონენტში ჩახვედით, ჩვენ რეალურად უკვე გვექნება წარმოდგენა, რომ აი მე რას ჩამოთვალე ახლა ამ გრინის ეს დეტერმინანტები, ამაზე წვდომა საქართველოს რამდენ მოქალაქესა აქვს. Ну ჩვენ კიდე სხვა უბედურება გვჭირს, იმიტომ რომ ეს საბჭოთა მემკვიდრეობა ისეთი რაღაცა, იქ რადგან იყო სოციალიზმი, ყველა ადამიანს ჰქონდა აი ეს ყველაფერი, მე რას ახლა ჩამოთვალე, ხო ასეა? ხო, როგორი ხარისხი და დონის ეს სხვა თემაა. ხო, როგორი ხარისხი და დონი, ну ყველა ერთნაირ იმაში იყო მოქცეული. ეხლა რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ამ ხალხს უკაცრავად გამოთქვაზე, მაგრამ ამ საბჭოთის ნარჩენები დღემდე მოყვება, ხო, რაღაცნაირად, რომელიც არის სახლი, აგარაკი მანქანა, ნივთები, ძვირფასეულობა და რომელთა ჯერ ცვეთ არ განიცადეს, დამორტიზირებული არ არის ბოლომდე. და აი ეს მოყვება აი ამ მოსახლეობას ჯერაც კიდევ, რომ თლად სიღატაკის ზღვარს მიღმა არ ერქვათ. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა ეს ადამიანები თავიანთი პირადი გამომუშავებული შემოსავლით, საბჭოთა სივრცის დანგრევის შემდეგ, რაც მათ სამსახურებში თქვა შემოსავალი ჰქონდათ გასამრჯელო, იმითი მათ რა შექმნეს? უბრალოდ არსებობდნენ, აი თვიდან თვემდე მიქონდათ თავი, იხდიდნენ კომუნალურს და ნუ ამრავი რო სწავლის გადასახადს ვერ იხდის და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში აი ამ მოქალაქეებისთვის მშპ-ს ზრდა, რომელსაც სტატისტიკის დეპარტამენტი დებს, რაიმეს ნიშნავს? რა თქმა უნდა, არაფერს არ ნიშნავს, ხო? ანუ ეს ინდექსი წლიდან წლამდე რაღაცა მცირედით იცვლება და ყველა რაღაცა ეს ინდექსი ისე შეფუთონ, რომ რაღაცნაირად მისაღები იყოს ყველანაირი გაიდლაინებისთვის, რაღაცებისთვის, რაღაცნაირად ამაში ჩაეტიონ, ხო? მართალია, სოციალური პროგრესის ისტორია სულ რაღაცა 2-ოდე წლის არის, რა თქმა უნდა, დახვეწა საჭიროებს, თორე ახლა ყველამ ვიცით, ხო, ეს ინგრედიენტები, რაც რა დეტერმინანტებსაც ეყრდნობა ეს ყველაფერი, მაგრამ უფრო დეტალიზებას მოითხოვს და საერთოდ გადასახედია იგივე სამომხმარებლო კალათა, იგივე აი სოციალური შეფასება ადამიანის ზღვარი, სიღარიბის ზღვარს მიღმა, სიღატაკის ზღვარს მიღმა და ასე შემდეგ. უბრალოდ ეხლა აი მაგალითად აზერბაიჯანის სოციალური პროგრესის ინდექსის რეიტინგში უკავია 36 ადგილი, 3 ქულით ჩამოუვარდება საქართველოს. ბევრი ქვეყნისთვის აი ამ გრინის ინდექსის მისადგება საკმაოდ ინფორმაციულია რა.
Ай, магалат ერთ-ერთი ახა ფორბსში წავიკითხე, ერთი ამერიკელი ბიზნესმენი, რომელსაც აქვს უზარმაზარი კორპორაცია, გადაწყვიტა, რომ აი ესე პირდაპირ ადგეზე თავის თანამშრომლებს გაუზარდოს ხელფასები $75,000-ამდე წელიწადში. Ну, ყველაზე სულელური ინიციატივა უწოდა საერთ ინიციატივას, ეს რა ბიზნესია, უშენოსი გადიგდა, ამ შემთხვევაში мотиваციას უსწრო თანამშრომლებს, რომ ისო რაღაცნაირად განვითარდეს და რაღაც. Ну, ეს კაცი უმარტავს, რა არავითარ შემთხვევაში ადამიანმა თავი რო იგზნოს რეალიზებულად და ბედნიერად და სრულფასოვან თანამედროვე ცივილიზებულ მოქალაქედ, ამისათვის მე ზუსტად გამოთვალეო და ჭირდება, ნუ რა თქმა უნდა, რაღაცა კრიტერიუმებს დაეყრდნო, ისე ხო არ არის, სოციოლოგების კვლევებს რაღაც. Ანუ გამოთვალეო, რომ $75,000 ჭირდება მას წელიწადში, ანუ ამ თანხის ზემოთ უკვე ბედნიერების კოეფიციენტი აღარ ვარირებს, ანუ ადამიანს უკვე ყველაფერი აქვს, რაზეც. ანუ უკვე ხელი მიუწევ, ეს უკვე მეორე ეტაპები არის უკვე ფული, ფულისათვის, უკვე ფლობა, ფლობისათვის, ადამიანს რომ სრულფასოვნად იგზნოს თავი, დაისვენოს ზამთარში, ზაფხულში, ოჯახი ყავდეს, მიიღოს შესაბამისი განათლება, შესაბამისი ყველაფერზე მიუწევდეს ხელი ამისათვის და ეს ადამიანი შეიძლება იყოს უტოპისტი, შეიძლება იყოს ალტრუისტი, შეიძლება იყოს იდეალისტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი მაგალითი რაღაცას ნიშნავს და ის სხვა ბიზნესმენებსაც მოუწოდებს, რომ შეკვეცე თქვენი ხარჯები, წლიური მოგება, რათა დანარჩენ მასას, რომელიც თქვენს კორპორაციაში თქვენზე მუშაობს, ცოტა ბედნიერების ხარისხი აუმაღლოთ, რომ მათი კეთილდღეობის კოეფიციენტიც გაიზარდოს. იმიტომ რომ არ იყოს კადრების გადინება თქვენი საწარმოდან, თქვენი საწარმო იყოს გამართული, საიმედო და ასე შემდეგ და სადაც ამერიკელს თუ მოუვიდა ეს თავში მილიონერს, ხო შეიძლება რომ დანარჩენმა ადამიანებმაც ამას მიბაძონ და რაღაცნაირად მასების კეთილდღეობაზე ოდნავ მაინც დაფიქრდნენ და არ იყვნენ თქვა დაკავებული რაღაცა ფონდ ის შექმნით, რომელიც ისევ გადასახადებისთვის თავის არიდებას ემსახურება მათგან, რომ ეს 70%-ით არ დაიბეგრონ და ვიცით, ხოლმე, რასაც ემსახურება, ამაზე უამრავი ციგნი დაწერა. ანუ პოლიტიკურ ინტერესს. პოლიტიკური რეკლამა და 70%-იან დაბეგროს რო გაიქცევი და იქ რაღაცა 10%-ით იბეგრები, ეს იმასთან შედარებით ხო არაფერი არ არის და უკვე იმაში ბიზნეს ეთიკაში. ეს არის ნამდვილი ჭეშმარიტი ბუნება. ხო. ასე ვთქვა თქვენ მოქმედების. ასე ვთქვა თქვენ მოქმედების. კი ბატონო. ძალიან სასიამოვნოა და მოხარული ვარ ქაბოტონ მაია რომ ჩემს პროგრამაში ეს თემა სხვა რაკურსით კიდევ წოცხლდება და ჩვენ ასეც გავაგზელებთ ამას. შემთხვევით მე კიდევ ერთხელ ვახსენებ ბატონ გიამალაშხიას თქვენთან ერთად, თქვენ როგორც მის თანამოაზრეს და თანამებრძოლს და რამდენიმე მეცნიერ ეკონომისტ ჩვენს კოლეგას და მოხარული ვარ რომ ახალგაზრდა თაობა და ჩვენ აქ ქონდა ამ სტუდიაში ამას საუბარი. ჯერ კიდევ წინა საუკუნის კომუნისტურ საქართველოში 85 წელს ფიქრობდა ამაზე. კი, როცა მეტაოეკონომიკა დაწერა მან წიგნი. დიახ, დიახ და მე არ მომბეზრდება ამ თემის ტირაჟირება. ის კაცი უსწრებს დროს, იმიტომ რომ ხვდება რომ ეს ღალატა პრობლემები დანარჩენებსაც უკვე. აი ახლა ეს მინდა ჩემო ძირფასო ქალბატონმა ია გითხრათ. გრინის ინდექსაცია, ეს არის უკვე დაკონკრეტება იმ მეთოდოლოგიის პრაქტიკულად. მუშუპში ჩახედვა, აი ეს კარგად ჩახედვა. მაგრამ თავისი არსით ამერიკელი ეს მეცნიერი პრაქტიკულად ხარდამჭერია იმ იდეების, რომელსაც ამბობდა კომუნისტურ საქართველოში ქართველი მეცნიერ ეკონომისტი. მე ამით ვამაყობ და მინდა რომ იამაყოს ყველამ და მათ შორის თქვენ. თამისი თანამოაზრე ჟან ბოდრი არის თანამედროვე ფილოსოფოსი. რომელსაც 10 წლით დაასრო ქართველმა პროფესორმა. ხო სიმართლეა, ხო ვაჭარბებ და ხა და ახლა მე ვიტყვი რომ მე კიდე მიხარია მეორე პროფესორი მაია ბენია აგძელებს ამ წელს და ესე ჩემს სიამაყეს საგანია ჩემი პროგრამის. და თქო ეხლა ქაბატონმა ნახეთ სად მივედით. ჩემი საზრით ის რომ რაც კატაკლიზმები ხდება სოფლიოში და განსაკუთრებით საფინანსო ეკონომიკურ სფეროში აქ უკვე კითხვები ისმება. დიდი თავები სვამენ ასეთ კითხვას რომ ხომ არ არის ის დრო, ხომ არ დადგა ის დრო, როგორც ყველაფერი იბადება, იზრდება, მოხუცდება და ხდება, ასევე ასეთი ფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვეძახოთ კაპიტალიზმს და სხვა სხვა ფორმებით იძახიან თავისუფალ სავაზრო ეკონომიკას, ანუ ეს დეფინიციები შეიძლება ცოტა განსხვავდებოდეს, მაგრამ შეიძლება მან ამოწურა თავის შარლობები. მე ვთვლი რომ სავსებით ვალიდურია და ლეგალური ეს კითხვები დასვას, დასვან მეცნიერებმა, დამოუკიდებელმა მოაზროვნეებმა და ამ შემთხვევაში არამარტო ეკონომისტებმა, არამედ ფილოსოფოსებმაც. პირველ რიგში ფილოსოფოსებმა, სოციოლოგებმა და ანთროპოლოგებმა, იმიტომ რომ მათ გარეშე აი ამაზე დაყრდნენ. ძალიან სასიამოვნოა და ამიტომ გთხოვეთ ცალკე გამოვყოთ ეს თემა მეთქი რომ აი ჩვენს ქართულ მედია სივრცეში ამ შემთხვევაში ახალი საქართველოს ტელევიზიის ფარგლებში ეს თემა შუქდება და მე ნამდვილად გაძლევთ იმის პირობას, ქაბატონმა აია რომ
ჩვენ ამ თემას არ მოვეშვებით, როგორც თქვია, გავაგრძელებთ ყოველ ასეთ ნოვაციას და თანდათან იცით რა არის კიდევ ქაბატონმა ია. ნებისმიერი ცვლილება და პროგრესი მაინც ადამიანის გონებიდან იწყება. Თქვენ აბსოლუტურად სწორად მიანიშნეთ აქ. თავარია მეცნიერებას შეუწყოთ ხელი. დიახ, აი თქვენ შესანიშნავად მიანიშნეთ. ო საბჭოთა გადმონაშთი აზროვნებაშია პირველ რიგში თორ დაცულობის ის გარანტიები, რომელიც იყო მეტნაკლებად თანაბარი ყველასთვის და დონე და ხარისხი მეტყი ჩაურთე რამდენიმე სიტყვა მაშინ ხო? ეს დაბალი ეს ვიცით, მაგრამ ეს პრაქტიკულად მოგონებებშია და დაცულობა უბრალოდ მასებში და ხა ნატოვეს ყველაფერს გასა. ეს ასახულია გონებაში, მაგრამ დაასახულია მეტი ამას ვერაძალა ვერ მოაბრუნებს უკან. ეს არის წასული, წარსული. ისტორიული წარსული გაიარა თავს. რა თქმა უნდა, აქედან ადამიანებმა ეს უკვე მე ისტორიის საქმეა, როგორც თქვიან და შეიძლება ვთქვათ, რომ ასეთი იყო, მაგრამ ასეთი რომ ვერ იქნება, ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ. ასე რომ დიდი მადლობა ამისათვის. ახლა ქალბატონ მაია უფრო რამდენიმე საკითხზე კიდეც. აი ახლა მზადდება ვთქვათ მოსალოდნელია ვარშავის სამიტი და მე მაინტერესებს თქვენი ხედვა და შეფასება ამ პროცესის და მინდა ხაზი გავუსვათ მოლოდინსაც და ეს მოლოდინი თუ შედეგი ვერ იქნება ესეთი როგორი იქნება თქვენი დამოკიდებულება და მე კიდე რამდენიმე საკითხი ახავე დავაანონსებ რომ იცოდეს ჩვენ მომაყურებელმა დარჩენილ დროში რაზე ვილაპარაკებ მე მინდა ტექნოპარკებზე გვითხრათ ერთ-ერთ საინტერესო და ერთ ძალიან მნიშვნელოვან ნოვაციაზე ჯეოლაბის რასაც თქვენი უნივერსიტეტი აკეთებს და ეს იმ კონტექსტში ქალბატონ მაია პასუხად იმისა რომ რაზეც მე პატარა ესე ტირადული გამოსვლა ჩართვა მომიწია რომ არა ვარ ქართველები არ ზარმაცები ვარ და უტვინოები ვარ და ჩამორჩენილები ვარ ჩვენ რწმენის განკითება გვჭირდება და მედგრაციარული წინ ცივილიზაციისაკენ თქოთ ესე იგი ვარშავის სამიტზე ახლა მთავარი ყურადღება რა თქმა უნდა აქეთ იქნება მიპყრობილი, აი 22 წელია ასე ვთქვათ კარებთან ვართ ატუზული და არავინ არ გუშვებს ამ კარებში. გვეუბნებიან რომ კარები ღია, მაგრამ არავინ არ გვეპატიჟება შემოდითო. და რა ვიცი 2016 წელსაც ვარშავის სამიტზე თუ საქართველოს ცოტა არ დაუყვავა ევროპამ და რაღაცა პრივილეგიები თუ არ მისცა აი ხა იგეგმება მონტენეგროს მიღება ხო ნატოში ახლა ერთ-ერთი ქვეყანა რაც მოლოდინის რეჟიმშია ეს არის პრაქტიკულად გადაწყვეტილია რა საინფორმაციო ხო ნუ ჩვენ ესე შორიდან შევცქერით არც მაპი არც ვიზა ფრი არაფერი და ნუ ეხლა აი უბრალოდ გაუგებარია და აღმაშფოთებელია მართლა რომ აი ამ ხელა ისლამიზაციის საფრთხე როცა აქვს ევროპას თავს დაიტეხა თვითონვე და აი ამ ფონზე ჩვენ უძველესი ქრისტიანული კულტურის და ცივილიზაციის ქვეყანას რაღაცა უკიდურესი სიფრთხილით ეკიდებიან, აი მოგცენ ვიზაფრი თუ არ მოგცენ, აი მართლა ძალიან აღმაშფოთებელია. იმიტომ რომ ანუ ფაქტობრივად რა გამოდის ახლა მოსახლეობაშიც უკვე აი ამ ცნობიერების ამაღლებაც ესე არ არის მარტო ბუკლეტები დაარიგო და უთხრა რომ ევროპა ძალიან კარგია. არ გეუბნება ის კაცი მოდი შემოდი ჩემთან არ გეპატიჟება და კარგია კარგია შორიდან ნუ ჩვენ რა ხო ამ დროს ამის ფონზე სამწუხარო და ჩვენ და სავალალოდ რაღაცა რუსეთისკენ სიმპათიების ზრდა ეტყობა აი ამ საბჭოთა ეპოქაში ნაცხოვრებ ადამიანებს მაინც რაღაცერად მე ბოდიში მომითხოვია ყველა ამ თაობის ადამიანთან ჩვენი მშობლების თაობა არიან ესენი და რა თქმა უნდა ახსოვთ მაშინდელი მატერიალური და სოციალური კეთილდღეობა და აი ამ ფონზე რაღაცა მაგისი ლოგიკური შედეგია ალბათ ეს რა სავალალოდ აი ეს რო ესე არ მოხდეს და აი ამ წვალებით და რუდუნებით მოყვანილი პროცესები, რომელიც ასოცირების შეთანხმებას ხელი მოვაწერეთ, ამისი რატიფიცირება მოხდა უკვე რამდენ ქვეყანაში, ამისი იმპლემენტაცია მიდის, რაღაცები ინერგება, უკვე უამრავი რაღაცა გაკეთდა, უამრავი პროექტია, ამ ხელა ხელშეწყობა რაღაცა, მთავარი ის გადამწყვეტი რაც არის. მუსულმანური საფრთხის არაშინია და ტერორისტების შესვლა საქართველოს არ აძლევენ თავისუფალ უვიზო მიმოსვლას რა. ხო და ეს ძალიან დამაფიქრებელია და იმ ხალხს აქვს იმის ნოსტალგია სამწუხაროდ რომ 27 პანტად მოსკოვში დაფრინავდნენ. ეხა რა თქმა უნდა მაგასაც ვერიფრენ და მაგენ ძარეს მითეთყობა ხა უკვე სხვა პასებია და ეს მოსკოვი სხვა მოსკოვია და მოსკოვია ისინი თავს ვერიგზნობენ ისეობოდ რაღაცნაირი მითიური ის აქვს რაღაცა ნოსტალგიური მომენტი ცოტა მეცი. არ არის ის იმიჯი ქართველის არის. რა საკვირველია ხა ეს ნოვირუსკები სულაც სხვა ადამიანები ნები არიან სხვა ცნობიერების და მათი მთელი თანხები გადაკაჩულია ზუსტად ევროპაში და დასავლეთის ბანკებში. ეკონომიკის სტრუქტურა სხვაა. სულ სხვა რა მოწყობის ქვეყანაა. ესენი მისტირიან იმ ნოსტალგიურად მისტირიან იმ ძველ საბჭოებს და
ამ შემთხვევაში კაცო იციან რომ ეს ეს ინფორმაციის ქვეყანა პოსტსაბჭოთა სივრცე და რაღაცა ცოტა მეტი რაღაცა უნდა გამოიმეტონ ჩვენთვისაც ეს არ არის რა 21 წელი ლიტერატურული ჩარევას გავაკეთეთ ლევინი დაუმარხავი დარჩა საბჭოთა ეკონომიკა აი დაიგეთ რა ფაქტობრივად ესეა და არ ვიცი. ხო, ახლა რაც შეეხება მეცნიერების მიღწევებს, ახლა მეცნიერებაში საქართველოს არავის ნაკლები არ არის. პირადად მე სადაც ვარ ტექნიკურ უნივერსიტეტში, წელიწადში არის აი რო არ გადავაჭარბო ნამდვილად, წელიწადში არის 100-ზე მეტი გამოგონება. ეს ეხება უამრავ სფეროს. ხა გპი ყოველთვის რო იყო კორიფების სამჭედლო ესიც ის ყველან და რამდენი მიმართულებით, რაც კი არის ფუნდამენტალური მეცნიერებები, ფაქტიურად ყველა სკოლიფეები გამოზრდილი ყავს ტექნიკურ უნივერსიტეტს. ნახა ჩვენი რექტორიც აკადემიკოსი არჩილ ფრანგიშვილიც რამდენი წელია უკვე ამ ტექნოპარკების აი ამ პროექტზე მუშაობს ეს ადამიანი და ჯერ კიდევ როდის ქონა მას ეს პროექტი და მის ხელშეწყობით რა თქმა უნდა უმაღლესი დონის ლაბორატორია გაკეთდა ტექნიკურ უნივერსიტეტში, რომელიც პრემიერმაც ნახა და უამრავი სტუმარი ყავდა და დამთვალიერებელი და ერთ-ერთი საოცარი და ძალიან მნიშვნელოვანი ლაბორატორია. აგრეთვე ეს GeoLab-ი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხა თანამედროვე ცივილიზაციაში ჩვენ თუ გვინდა რომ ვიყოთ რაღაცაში გარეულები, სახელმწიფო რა თქმა უნდა ხელი უნდა შეუწყოს პირველში მეცნიერებას. მეცნიერება უნდა შექმნას ინოვაცია, რომელი ინოვაციაც ბიზნესს აძლევს აყვავების საშუალებას. ამის გარეშე არაფერი არ ხდება. როგორც ხა კალიფორნიაში სილიკონის ველზე ეს უზარმაზარი რაღაცა, აი მითიური მართლა საოცრება არსებობს, სადაც ქმნება მთელი მსოფლიოს მართლა კიბერ საოცრებები და თანამედროვე რაღაცა ცივილიზაციის სასწაული მიღწევები. რაღაცა აი ამის გავსი მოდელი არის ეს GeoLab-ი, რომელიც ქართულ ამერიკული უნივერსიტეტისა და საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს ერთობლივი პროექტია. ეს სააგენტო ძალიან აქტიურობს და ესე იგი ეს სტარტაპები რაც აქ არის, ეს იქნება სივრცე როგორის მოდელი, ანუ ასე ვთქვათ მაკეტი იქნება აი ამ სილიკონის ველის რა რაც არის კალიფორნიის სტენფორდის უნივერსიტეტის. იმიტომ რომ დღეს ჩვენ თუ აი ესეთ რაღაცას ფეხი არ აუწყვეთ, ვინ ამბობს გასაგებია ჩვენი სასტარტო მოცემულობა ძალიან სერიოზულია სოფლის მეურნეობის კუთხით, მაგრამ ეს ერთმანეთს ხელს არ უშლის. სოფლის მეურნეობასაც ჭირდება მეცნიერება, რომელიც მეცნიერება რო დაბალია გავატარო. ეს უკვე სხვა, ეს არის ზუსტად ამ მეცნიერება მიქუნა თქოს თავის ინოვაციური სიტყვა ზუსტად, რომლითაც ის ნაყოფიერება გაიზრდება, ხარისხიანობა გაიზრდება, ყველაფერი გაიზრდება და ამ შემთხვევაში ხა ეს ლაბორატორია ესეთი საოცარი რაღაცაა, სადაც თქვა ადრე ერთი მანქანის და ერთი რაღაცა ტექნიკის იმას თუ მთელი ქარხანა ჭირდებოდა, ეხლა სრულიად სხვა ვითარება, ეს ყველაფერი რაღაცა კიბერსივრცეში გადავიდა. ეს ტექნოლოგიური პარკი ამ დამწყებდა პატარა კომპანიებს ისეთ რესურსებს შესთავაზებს, რომლებიც მათთვის აქამდე იყო უბრალოდ წარმოუდგენლად ხელმიუწვდომელი. ის ძალიან დიდ როლს ითამაშებს ახალი ბიზნესის, ახალი სამუშაო ადგილების შექმნაში, არსებული ბიზნესის უფრო განვითარებაში, ახალი კომპანიების შექმნაში, ინოვაციების კომერციალიზაციაში. აი მთავარი ეს არის ჩვენსაც ჩვენი ამის კომერციალიზაცია მოვახდინოთ, ანუ ისე გავყიდოთ ჩვენს და ისე შევფუთოთ, რომ ეს იდეა რჩებოდეს ჩვენთან და აი ამ იდეით შექმნილი პროდუქტი უკვე იყოს გასაყიდი. ეს იქნება მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები, რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდებისთვის ეს არის ძალიან სერიოზული მოტივაცია. ჩემი შუათანაშვილი უკვე ამბობს, რომ მას აი ამ კიბერსივრცე აინტერესებს, რაღაც აი ამ ტექნიკის დიზაინი, რაღაცები და აქ უკვე საქართველოში ვერ უარი ეს. შესაძლებელია რა აქ იმის საშუალებაშვილი გავშვას ლონდონში ან თქვა ამერიკაში და იქ ისწავლოს აი ეს ახალი ტექნოლოგიები. აი ამისი საფუძველი უკვე საქართველოში რო იქ ნება, აქ იმენი ჭერი ადამიანი ცხოვრს უკვე ყველა ადამიანი თავის ადგილს იპოვის იქ და უკვე ხელი მიუწვდება ამაზე. თვითონ ეს პირველი 1950 წელს შეიქმნა ეს ამერიკაში და დღემდე არის უკვე 200 000 კომპანიას ემსახურება, სულ არის 70 ქვეყანაში და აქ იგეგმება 3 მილიონის ლარის ინვესტიციების ჩადება. აი ამ იმაში მთლიანად დაჯდება ეს ტექნოპარკი, აი ეს თანხა და ეს ამოქმედდება და თავის სიტყვას იტყვის რა სოფლიო ცივილიზებულ სამყაროში, იმიტომ რომ მას აქვს ამისი სამეცნიერო რესურსი, აი ნამდვილად აქვს. ჯერ მარტო ტექნიკური უნივერსიტეტი, ვიცი რომ ილიამაც გააკეთა ეს, ჯიპამაც გააკეთა, მაგრამ ანუ მთავარი თვითონ არჩილ ფრანგიშვილი წლებია ამ საკითხზე მუშაობს, ჩვენთან რამოდენიმე ადამიანმა ამ საკითხზე დისერტაციებიც დაიცვეს და სერიოზული კვლევის საგანია და ვისვის და გპის ნამდვილად მართებს, რომ ამ საკითხს ძალიან დიდი დრო დაუთმოს, რა საკვირველია და ამისი საბაზისო მონაცემებიც ნამდვილად აქვს.
ამისი ისტორიული წარსულიც აქვს, რომ ლოგიკურად ეს შექმნას მან და აქედან პროდუქტი მიიღოს. და ბარემ ერთიც აქვე ქაბატონო მაია, მე მგონი რომ ახალი ხელისუფლების ამ თვალსაჩინით სტრატეგიაც სწორია, იმიტომ რომ აი ბოლოს უკვე საბოლოო დეკლარირდა ახალი უნივერსიტეტის გახსნის შესახებ, ადგილი არ არის შერჩეული, რომელ ქალაქში იქნება. აი ვამბობ იმ უნივერსიტეტზეა საუბარი, რომელიც იდეოლოგია არის უცნობილეს ქართველი მეცნიერი ბატონი დვალი და რომლის დაფინანსება დაივალა თავის თავზე, როგორც ითქვიან, ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა. ეს არის საშვილიშვილო საქმე, რა თქმა უნდა. ხო, ესე იგი, აი ამ ტიპის ნოვაციებზე უნდა გამახვილდეს. ჩვენი ფიზიკოსები შვეიცარიაში და იქ არიან და ხელისგულზე ატარებენ და თუ აქ მათ ისინი აქ რო ყოფილიყვნენ, აქამდე ისინი მოცდებოდნენ, ისინი გადაერთვებოდნენ, პროფესია შეეცვლნენ აქამდე, იმიტომ რომ მოუწოდოთ ელემენტარულ სოციალური პირობების უზრუნველყოფა თავიანთი ოჯახებისათვის და იქ ახლა ისინი არიან ძალიან რეალიზებული ინტელექტუალურად, ისინი არიან აი უმაღლეს პროცესებში ჩართული და ეხლა ეს ადამიანები უკვე იქ მიღებული გამოცდილებით, იქ ჩატარებული კვლევებით, იქ უკვე აპრობირებული მეთოდებით ეხლა უკვე ჩამოდიან საქართველოში და ეხლა აქ უკვე სხვა მოცემულობა ხვდებათ, მათ უკვე სხვა მზაობა ხვდებათ აქ ამისთვის. შესანიშნავია. და უკვე სხვა რაღაცეები დაიწყება ამითი რა. აუცილებელი არ იქნება რომ ადამიანებს ეს ევროპაში წავდეს. რა თქმა უნდა საჭიროა მი გამოცდილების მიღება, წასვლა, ჩამოსვლა, მაგრამ ადგილზე რატო არა ჩვენ არ ყოსგან ესეთი მეცნიერები, რომლებიც ეს ტვინები გასულები არიან იქ, თავარი ტვინები. ეს ტვინები აქ უნდა იყოს. დიახ, გავთმა აი ახლა თქვენმა ამ ბათოსმა და აბსოლუტურად იმ სწორმა მართებულმა თეზისებმა, რომელიც თქვენ ბრძანეთ, მე მიწკა კიდე ერთი ესე საკითხი საკეთე. დიახაც მართლები არიან ევროპელები, როდესაც გვეუბნებიან და პროგრამებიც აქვს, თავს მომიხევით, რომ გენდერული პრობლემები ბიზნესში და მეტი ქალი ბიზნესში. ახლა ამან საერთოდ მიწკა ესე. დიახაც აი თქვენი სტანები ზუსტად, თქვენი სტანა ქალბატონები, თქვენ ბევრად უფრო ამ შემთხვევაში პრინციპულები და რადიკალები ხართ და სწრაფად გადაწყვეტილების მიმდებარეა. ასე აღმოჩნდა, ასეა, ესეა, ალბათ ყველა კი არ ვეძახით საქართველოს, რასაც ვეძახით იმას, ქალის როლი ყოველთვის იყო განუმეორებელი და ღმერთმა ასე და დაგვიწყო. ამ კუთხითაც იქნება რამდენიმე სიტყვა ბრძანოთ, რა არის ამ პროგრამის არსი და რატომ არის კი ვთქვი მე ჩემის აზრით ახლა მამაკაცის პოზიციიდან რომ სწორია ბატონო ნამდვილად ასე უნდა იყოს ეს და იმიტომ რომ ამას უნდა ელოდებოდეს ქვეყანა და აი მითხარით რა პროცესი არის ამჟამად ვიცით ჩვენ რომ დასავლეთის მოთხოვნა ესეც ერთგვარი რომ გენდერული თანასწორობა საქართველოს შემთხვევაში არ არის ახარბილო მდგომარეობა მაგრამ აი რო დავსვათ ახლა ეს დავშოთ კითხვა რომ თუ მაგალითად საკანონმდებლო ორგანოში იქნებოდა ქალები წარმოდგენილი თქვა 12%-ით კი არა თქვა 20%-ით მაგალითად როგორც სკანდინავიის ქვეყნებში ანუ სადაც არის ყველაზე სტაბილური ცხოვრება და ყველაზე მაღალი დონე ხო ცხოვრების აი თქვათ რუანდა სადაც პარლამენტში ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა 64%-ია ანუ მე იმ მითისგან ძალიან შორს ვარო ქალების რაოდენობა პარლამენტში რაიმეს არსებითად შეცვლის მაგრამ ხარისხი ამ ქალების ვინც იქ იქნება პარლამენტში რა თქმა უნდა მაღალი პროცენტით მაშინ შეცვლის ეხა რუანდას თქვათ ქალები ისტორიულად და საქართველოს ქალები ცოტა სხვადასხვა თემაა ამიტომ ქართველი ქალი იმდენ რაღაცა გაჭირვებაშია უკვე გამობრძმედილი და იმდენ რამეს ათავსებს ოჯახს, სამსახურს, განათლებას, რა ვიცი, ფიზიკურ შრომას და იმდენ რაღაცას უთავსებს ერთმანეთს, რომ მართლა ძალიან გამძლე აღმოჩნდა და საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე გამოჩნდა ეს ფაქტიურად უამრავი ოჯახი ქალებმა გადაარჩინეს. ამიტომ ეს ნახევრად ხუმრობით და ისე, მაგრამ ზოგადად ინტელექტუალური და გამოცდილი ადამიანების ყოფნა არის საკანონმდებლო ორგანოში სასურველი და არა სიტყვაზე რაღაცა რევოლუციის ბარიკადებიდან მოსული, რომ ვიღაცას იქ ეკუთვნის ყოფნა და ამ შემთხვევაში დახმარებაც არის, დაფინანსებაც არის ამ ქალებზე, აუცილებელი არ არის ახლა მართლა ყველა პარლამენტში და პოლიტიკაში წავიდეს თავერე იქ იყოს ცოდნე ადამიანები. ამ ქალების ცირა და საშუალო ბიზნესში ჩართვისთვის გამოყოფილია უამრავი გრანტი. უბრალოდ აი ძალიან კარგი იქნებოდა კიდევ უფრო მეტი ჩართულობა რეგიონები. საქართველო არ არის მხოლოდ თბილისი. ანუ 1 და 2 ჩასვლა რაღაც სამარშრუტო ავტობუსით, რაღაც ბუკლეტების დარიგება და 1-2 სემინარის ჩატარება ეს არაფერი არ არის. რაღაცნაირად აი მეტი ხელშეწყობა უნდა გქონდეთ რა. აი იყო ესეთ საჯავახსულებაში როცა ვმუშაობდი, იყო ესეთი ისინი რომ ქალები რომლებიც პატიმრები ყავდა მაშინ
აი რო გამოვიდოდნენ, მათ არიცოდნენ რა უნდა გაეკეთებინათ, ელემენტარული არიცოდნენ კომპიუტერთან მუშაობა, არიცოდნენ როგორ შეედგინათ თავიანთი CV. და ჩვენ გვქონდა, აი ამაზე ყავდა არასამთავრობო ორგანიზაციები მიმაგრებული, რომლებსაც რეაბილიტაციისთვის ვამზადებდით, გამოსვლამდე 6 თვით ადრე, როგორც დასავლეთის ქვეყნებშია მიღებული, ანუ პრობაციის ოფიცერი ყველაფერი მის მონაცემებს დებდა და ვამზადებდით ამისთვის. ანუ ეს პატიმრებზია საუბარი, როგორ უნდა აიღოს პირადობაც კი არ ქონდა, ანუ როგორ უნდა აიღოს პირადობა, როგორ დარეგისტრირდეს იუსტიციის სახლში, როგორ შეადგინოს CV, რა გააკეთოს და აი ეს ხო შეიძლება რომ ჩვეულებრივ მოსახლეობასაც ჩაუტარდეს თქვა აი ესეთი ტრენინგები და ცოტა მეტი ინფორმაცია მიეწოდოთ ამაზე, რომ მათთვის ეს იქნება შანსი ახალი ცხოვრების დაწყების. ანუ დაფინანსებაც, მისი უნარების გამომუშავებაც და ყველაფერი ხა არც ინგივი ის ბიზნეს გეგმის დაწერა, რაღაცა ცოტა მეტი ხელმისაწვდომობა რო იყოს აი ამ ქალებისთვის რა და რეგიონიც ამოისუნთქებდა, არ იქნება ესე რომ ყველა არის თბილისში. მე გეთახმებით ქავტომაია და ასეც დავსვამდი საკითხს ყოველშვის. პირველი ის რომ თუნდაც ის პირველი ნაბიჯები რაც ხორციელდება პროგრამული დაფინანსებები, გრანტებით პროცურად ევროპიდან სხვადასხვა აი ქალები ბიზნესში და ქალები პოლიტიკაში ხო სამწუხაროდ ამას შესაბამისი მედია უზრუნველყოფაც არ მოძდევს ამ ქვეყანაში და ამიტომ რაღაც დაერა აი ძალიან მიკვირს ფათაშორის იგი საოცარი რაღაცა ეკეთება ეხა ჩვენ და არ მოძდევს სათანადო პიარდება მე გულწრფელად ვამბობ ხოლმე რა ამ ტელევიზიას არ აქვს ჯერჯერობით ტექნიკური შეალოებები რომ თქვა კამერით გავყვეთ და მოვიაროთ ქვეყანა და ნახოთ ასეთ ნიმუშები. ხო და არა ესე გართობის დონეზე, მაგრამ საჭიროა რომ პირდაპირ დიახ, მე ხო მართლა გულისტკივილით ვამბობ ქაბატონ მაია რომ ამისთვის საზოგადოებრივი ტელევიზია არსებობს, რომ ჩვენი გადაცახადებით არსებობს და მათ მე მგონია მათი მოვალეობაა ეს რომ ეს საზოგადოება მიიცოდეს. მივიდეთ, აი ძალიან მაგრად იყო გაშუქებული არა ალადობა შინაგან საქმეთა სამინისტრო თალაკვაძის ინფორმაცია იყო მოადგილის აი არა ძალადობა სარეკლამო კლიპი იყო გაკეთებული არაჩვეულებრივი ანუ ეს შეწყდეს ქალებზე ძალადობა ძალიან არაჩვეულებრივი იყო გაკეთებული ეკონომიკის კუთხითაც რომ მოხდეს ასე არ შეიძლება ქალბატონმა სწორედ ჩემი გულისტკივილი ზუსტად ეს არის მაგალითად ერთგვარი მოწოდება იყო რომ ვსო ეს მე გაჩვენებდი თქვენთანაც მისაუბრია ერთ-ერთ შეხვედრის წინ ერთ სამი თვის წინ ვთქვათ როცა ასევე ღიად დაუჭირებ ხარი კოპერირებას და ამის გამით და გახსოვთ კიბუცებიც გავიხსენებ და ვთქვათ კი წარმატებულ მოდელებს მიიბაძოთ ის გამოცდილია მაგრამ სამწუხაროდ რა ხდება ქაბატონ მაია ისევ აქაც რაღაც ხელს ვაკლებთ მე ამ შემთხვევაში ხელისუფლება მოყავს პირველ რიგში ხელმძღვანელობაში აშია საქმე წელწად ნახევარი არც ისე ცოტა დროა ქაბატონ მაია იმისთვის რომ ქართულმა საზოგადოება არ იცოდეს თქვათ 1-20 ახალი კოოპერატივის არსებობის შესახებ, მისი საქმიანობის შესახებ. ნუ ლამის 300-მდე კოოპერატივი არის, ესე გამართლებს ეს. რა თქმა უნდა, ამართლებს, უფრო მეტადაც გამართლებს, მას მეტი ხელშეწყობა ჭირდება. აქ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გაჭირდეს ხელისუფლება, არც ერთ შემთხვევაში. აი ბანკები თუ არ ძალიან უკვავს სტუდენტური სესხი ბავშვს ეუბნებიან, რომ არის 20%. აი წარმოიდგინეთ, ისე ხო 16-17%-ია და 20%-ია სტუდენტური სესხი. აი ეს რა არის? ეს არის მოქალაქეზე ორიენტირებული. არა, ნამდვილად არ არის და არც ბიზნესთან მიმართებაში. რომელ ბიზნესს? არ არის ეს, ეს ცოტა სხვა თემაა და მე პირობას გაძლევთ იმისას, ქაბატონ მაია, ამ თემას მე გავხსნი ბიუჯეტის ადგენის მერე და უცილობლივ მოგიწვევ თქვენს ერთ-ერთ ავტორად სწორედ ამ ამასთან სასაუბროთ. იმდადებით რომ როგორ არის ეს და რატომ შუამავლის მოქმედებით რატო კეთდება ეს ყველაფერი და ამ შუამავლობით სწორედ ბანკები იღებენ ძალიან მაღალ სარგებლოს ქაბატონო მაია და სამწუხაროდ ის გას ამ ბანკების უკან კიდე მასზე გრამდე სამწუხაროდ ბოლომდე ვერ სრულდება ის დანიშნულება რისთვისაც არის ეს ინოვაცია ასე ვთქვი თუმცა ეს ინოვაცია არ არის თავისი არსით მეზობელ აზერბაიჯანში ქაბატონო მაია სუბსიდირება ხდება სოფლის მეურნეობის მაგრამ ყოველგვარი ბანკების გარეშე სტარტაპს ფინანსებენ პირდაპირ ეკონომიკის სამინისტროს და ხდება 9-13 წელია უფასოდ უკეთებენ გლეხებს უხნავენ. აი ესეთი მეთოდით არ შეიძლება ეს ბანკები რო არიან ჩართული ის ბანკები რა თქმა უნდა თავისი სარგებლის გამო ეს თემატიკა ცოტა მეტ დროს მოითხოვს გასაშალ მე ჩემი პოზიცია გითხარით ჩვენ ამას დავბრუნდები და ამ თემაზე ზუსტად ერთ-ერთ ნაწილში უცილობლივ თქვენს მოგიწვევთ იმიტომ რომ თქვენი პოზიციაა სავსებით ჩემთვის მისაღები და იმ ფაქტორსაც ვითვალისწინებ რომ ამას ამბობს
მეცნიერი ქალ და ტონი. აი არა, ყოველგვარ ხუმრობის გარეშე მართლა ასეა ეს, იმიტომ რომ ახლა სხვანაირად არ გამოგვია. აი მაგალითსაც გაბატონო მაია იგივე. ახლა რაღაცა კეთდება, მე ვიცი თქვენგან და რამდენიმე ჩემი კოლეგისაგან. თქვა იგივე ჩვენ საპარტნიორო ფონდი რაჭაში ეწევა რაღაც კვლევებს, რაღაც რაღაც ეწევა. აი თუ გინდათ აი აქედან გავიდეთ, ან თქვენ როცა მიბრძანდებით ხო თქვენს უნივერსიტეტში, ან მე რომ მივალჩევს სამსახურში, ვიკითხავ და არავინ პრაქტიკულად არავინ არაფერი არ იცის. უბრალოდ მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და თქვენ უბრალოდ ჩაძიებული ვართ ამ ინფორმაციაზე. ეს პრობლემებმა მოქალაქემ უნდა არიციან, არა, და იქნება. ახლა რაჭის მიდის შეფასება შესწავლა, რომ სერიოზულ ტურისტულ რეგიონად იქცეს, ხო ტურისტს რა თქმა უნდა ჭირდება შესაბამისი რეკრეაციული ზონა უნდა იყოს, ხო ველურ ბუნებაში მარტო კარვი თაში, ნუ წავა ერთეული, ათეული ადამიანი, ხო? მილიონობით ტურისტი ასე არ წავა. ეგ საჭიროა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, საჭიროა შესაბამისი დაცულობა, უნდა იყოს უსაფრთხოების ჯანდაცვის ყველაფრის დაცულობა, უნდა იყოს კავშირგაბმულობა, უნდა იყოს რა თქმა უნდა სერვისი, უნდა იყოს მაღაზია, სავარტყოფო, პოლიკლინიკა, ყველაფერი უნდა იყოს, ხო? საპატრულო ობიექტი, ყველაფერი და აი ამის რაჭის გეგმა უკვე დადებულია და აი ესე რომ ყველა სხვა დანარჩენ რეგიონსაც მიეცეს სამისაშულო თუნდაც გამოკითხებით აი YouTube-ზე გაიცანი საქართველოს კლიპი როდეს რამდენი ვიუერი ყავს, რამდენი ლაიქერი ყავს, ამის უხედავად ხო შეიძლება ამის გამოთქვა რომ ინტერესი მართლა ძალიან დიდია და რაც უფრო შესაბამის უკეთეს პირობებს თავაზობს საუშოთ ეგვიპტე და თურქეთი, თორე ნუ რა ბუნება ეხა იქ არის მხოლოდ სასტუმრო ხელოვნური აუზი და ინფრასტრუქტურა გამართულია. ჩვენთან სასტარტო მოცემულობა არის ბაჯაღლო, ოქრო, გადასარევი, კლიმატი, ეკოლოგიურად სუფთა ყველაფერი, რომელზეც ცხოველები გიждდებიან და ეს ხო შეიძლება ფულად ვაქციო და დანარჩენ რეგიონებსაც მიეხედოს. რა ჯერ მარტო იმის რა ქვია ინფრასტრუქტურულად კანალიზაციის პრობლემაა ყველა რეგიონში. ანუ აი იმ სოფლის მეურნეობის პროდუქციის მოყვანას პირდაპირ კავშირშია ეს ყველაფერი. სანამ აი ეს კანალიზაციის და აი ამის პრობლემები არ მოვარდება და არ დაიქსაქსება ეს მიწები და ბოსტნები, ამითი აქ რაღაც მოყვანას საუბარი ზედმეტია. მერე სასმელი წყალი კიდე. დიახ, გავადომაი. გოდით ახლა აი დრო ცოტა რომ დავზეკოთ ერთ ესეთ განმაზოგადებელ თეზას ვიტყვი. ჩემს აზრით აი ამ შემთხვევაში როგორც ეკონომისტი, იცით, თუ შესაბამისი სერვისი არ იქნა, ის რაც უფალმა მოგცა და ბუნება და არის, რა თქმა უნდა, ამას მოსახლეები ახერხებენ. მაგრამ დია, სერვისიც უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში შეიძლება ტურისტი ჩამოვიდეს, გავადომაი, ღიატავ იაპი ტურისტი ჩამოვა, რომელიც რაღაც ხელშეკრულებას აკონტროლებს. ეს ნამდვილად არ არის ჩვენი მიზანი და არ შეიძლება იყოს ჩვენი მიზანი. მე მგონი სათქმელი ჩვენ ამ ნაწილში და ერთიც პატარა მინიშნება, მე ვიცი რომ თქვენ მხარდამჭერი ხართ იმისი, რომ მიუხედავად იმისა, რომ უმაღლესი სკოლის წარმომადგენელი ბრძანდებით პროფესორი, მაგრამ მხარდამჭერი ხართ იმის, რომ პროფტექნიკური განათლების სისტემა არის ასაცხობი ქვეყანაში, ევროპაც ამისკენ გვიბიცკებს და რამდენიმე სიტყვით ეს ამ ინოვაციის შესახებაც მოუთხროთ. კი ბატონო, აი ამერიკის ეს არის პროექტი, ეს ჩვენი ერთობლივი ამერიკის დაფინანსებით საბოლოოდ 140 მილიონი დოლარით იგეგმება ამის დაფინანსება. ძალიან სერიოზულია, რომ შეც უნდა შევიყვანოთ რა თქმა უნდა აღჭურვილობა ყველაფერი და უკვე ამ მხრივ ძალიან გააქტიურდა, უკვე რაღაც SMS-ებიც მოდის რა ვისაც უნდა პროფესიულ სასწავლებელში ჩაბარება და ისე გამიხარდა, იმიტომ რომ აი ეს თემა, ანუ შესაბამისი ხელობის ადამიანების მომზადება, აი ეს ტენდენცია უნდა მოისფოს საქართველოში, რომ ყველა უნდა ჩააბაროს უმაღლესში, ყველა ახალგაზრდა, ისევე როგორც ბაკალავრიატის მერე არ არის აუცილებელი ყველა ახალგაზრდა ავტომატურად გააგრძელოს მაგისტრატურა და კიდევ უთხლად საოცრება რომ გააგრძელოს აგრეთვე უწყვეტად დოქტორატურა. აი რაღაცა სავალდებულოსავით გახდა და რაღაცნაირად ის ფასიც დაეკარგა რა, რაღაცა გადასვლის კანონი ხო ვიცი, დიალექტიკის კანონები და ასე რომ აი ეს პროფესიული სასწავლები ძალიან წაადგება, როცა კონკრეტული ხელობის ადამიანს ვეძებთ, ხო ყოველთვის პრობლემა გვაქვს. მართლა ხო არ წახვალ და ელიავაზე ხით თამდგარ მუშას არ მოიყვა, რომლის კომპეტენციაზე ვერავინ თავს ვერ დადებს და აი ამ კომპეტენციის ადამიანები, რომლებიც ამა თუ იმ სფეროში დახელოვნდებიან, მათთვის რა თქმა უნდა სამუშაო ადგილებიც იარსებებს. ეს მერე არსებობს ესეთი პროექტები კიდევ, რომლებიც აი დავშვათ აი ეს მანქანათმშენებლობას რაც შეეხება, რომ გაიაროს დავშვათ ევროპაში BMW-ს ფირმაში, Mercedes-ის ფირმაში სადღაც გაიაროს სტაჟირება და აი ამ მემორანდუმების მეშვეობით, რომ მან პრაქტიკულად ისწავლოს, აიყვანოს ეს მოწაფე
მოწაფეები და იქ გაატაროს აი ეს ტრენინგი. ამისთვის უნდა ხმათაშორის ბევრ ახალგაზრდებს, ჩვენ სტუდენტებს რომ ველაპარაკები, აი ვიზაფრი რომ მივიღოთო, ეგრევე წავიდოდით ევროპაშიო. განსაკუთრებით გერმანიას ახსენებენ, იქ სწავლა უფასო არისო, ენასაც ვისწავლდით, მე იქ უმაღლესშიც ვისწავლდითო, BMW-ს ქარხანაშიც რაღაცას ვისწავლდითო და მანქანების ქარხანაში ვიმუშავებდითო, რაღაც ერეზული გეგმები აქვს. მოდი აბა ეს ყველაფერი აქ შევთავაზოთ ამ ბავშვებს. ჩვენ ხო არ გვინდა რეალურად ვიზაფრი ხო იმისთვის არ გვინდა რომ საქართველოს ჩვენი ახალგაზრდებისგან დაიცავოს, რომლებიც იქნებიან აქ უიმედოდ და მიხვდება რომ ევროპაში მისნაირ ადამიანებს ეძებს ვიღაცა ჩაიჭერს ის ფირმა ხო ორგანიზაცია და მას ამუშავებს რა თქმა უნდა ნახევარ ფასად ვიდრე სხვას. ამიტომ ჯობია ეს ბავშვები აქ დაკავდნენ, უბრალოდ გამოცდილების მისაღებად წავიდნენ დროებით. დროებით, ხოლო იმიტომ რომ თავენტი თვალსაწიერი გაიფართოვონ, გამოცდილება გაიფართოვონ. და არა ის რომ აქ არაფერს არა აქვს აზრი და აქ რა გვინდა ვიზაფრი და წავედით აქედან. აი ეს არასასტიკად არ მინდა რომ მოხდეს. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის კიდევ ერთი თქვენი ხედვა იმ ნაწილში რომ პროფტექნიკურ განათლებას ასევე პრიორიტეტია. ძალიან დიდი პრიორიტეტია. ბევრ ბავშვს უთქვამ, რომ აი საჩავაბარო არ არისო იქო ინფრასტრუქტურა, რომც ჩავაბარო, სად რა არის ეს ისტორია. უნდა გითხრათ, რომ ახლა თქვენ ხართ ჩვენი ტელევიზიის ერთ-ერთი მაყურებელი და უბრალოდ მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ. აქ სპეციალური პროგრამაც გვაქვს, თქვენ თქვათ, განათლების ეკონომიკაზე და ატირაჟებს, თქვათ, პროფტექნიკურ განათლებას გავკვირვებთ, ლობირებს ეს ტელევიზია და ძალიან მიხარია, რომ ფაქტია, 140 მილიონი დოლარი ამის ხელშეკრულებისთვის ჩვენი პარტნიორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მოდით ახლა 100 მილიონის გამოწვევების ფონდი ხანდა პრემიერ შეხვედრებიდან და კარგად დაშენდა. ისევ იგივე რომ ინფორმირებულობა საზოგადოებაში არის ძალიან. ეს ძალიან და ეს სამწუხაროდ უკუ შედეგის მომტანია. ახლა ამას არ უნდა მე მგონი დიდი ფილოსოფია. ხო, ნუ სადღაც საიტზე თუ შეხვა სპეციალურ ბიზნეს ფორუმებზე და ახლა იქ შეიძლება რაღაცას წააწყდე, მაგრამ ფართო მასებისთვის ახლა არ არის. ხო, მაია ინტერნეტიზაცია 11%-ია საქართველოში. რომელ საიტზე უნდა იყოს? ანუ რომელ საიტზე სანახავენ? რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს საინფორმაციოში უნდა გადაიცემოდეს. თუნდა რისკერა პროპაგანდა უნდა მიდიოდეს სპეციალურ ტექნიკური სასწავლებლებში. ერთი იმიტომ რომ ამდენი ბავშვი არ მოდიოდეს აქ და მაიზლებს ყოველას უმაღლესში არ უნდადეს და იქიდან ჩვენ არ ვიღებთ ხარისხიან კადრებს. მოდი თქვათ ასე რა. რა თქმა უნდა, რატო აი ძალიან კარგია რომ ამას ამბობს უნივერსიტეტის პროფესორი. აბსოლუტურად შინაგანად სოლიდარული ვარ. თვითონაც რაღაც ნიჰილიზმი აქვს ამ ბავშვებს და მაწუხებს. თქვათ ეგა, მაგრამ რატო მართლა ჩვენ უნდა თქვათ ეგა? ვინ ცოტა კათედრაც ვიცით აუდიტორიაში. ერთი ამბეფუს ხარჯავენ ბაკალავრიატის 10000 ლარად, ვეუბნები რომ შვილო ბევრ სამე სხვა სასკეთო რაღაცას გააკეთე. აი წავიდოდიო პროფესიულ ტექნიკუმშიო, მაგრამ იქ არ არისო ის აღჭურულობა და ისო ფორმალურად არისო და ნუ ვერ მივიღეო აქ ის დონე. აი თუნდაც ამისაც არის ქალბატონების მოსვლა პოლიტიკაში საჭირო. ახლა დედა ლაპარაკობ ჩემო ძურბასო. და მე ნამდვილად აბაშვილის გადახდილი ფული მარტო სამბულ მართალს ბრძანებ ჩემო კარგო. ძალიან აბსოლუტურად სოლიდარულია. ახლა ქალბატონ მაია რაღაც ისეთ საუბარი გამოგვივიდა ემოციურიც, ამ დროს ურთულეს საკითხებს შეეხეთ თქვენ თვითონ და მე ხშირად ძალიან ისეთ მაღალი რანგის თუმარი რომ ხავს ქავტომაია დროს ვერ ვაკონტროლებ და ახალი შევხედე ცოტა დროს გამიქცა კიდე, მაგრამ მაინც მე ტრადიციას არ დავარქვი 2-3 წუთი თქვენ იმისათვის ქავტომაია რომ დღეს რაც გინდათ მოუთხოთ და უთხრათ კიდე დამატებით ჩემ ძურფას ტელემაღურებას ბრძანეთ და მე 2-3 წუთი შევაჯამებ და ჩვენი ძურფასი მსმენელის ყურადღებას. Ну, რა თქმა უნდა, მე კვლავ რჩები ჩემი პოზიციის ერთგული, ვინაიდან მომწონს მეტი ხალი პოლიტიკაში და მეტი ხალი ბიზნესში. იმიტომ რომ ცივილიზებულ სამყაროში ასეა რა და მოდი თქვა თუ საქართველოს ადგილი ჩვენ გვჯერა რომ ნამდვილად არის ევროპულ სივრცეში მისი კუთვნილი ისტორიული ადგილი და ჩვენ ვართ ევროპის დასაბამი დიახაც მაქვს იმის ამბიცია რომ ჩემ ქვეყანაში იყოს მეტი პოლიტიკოსი ხალი მეტი პროცენტულად მეტი ხალი პარლამენტში რა თქმა უნდა მეტი ხალი იყოს ცირა და საშუალო ბიზნესში. იმიტომ რომ სადაც დედა და ხალი ერევა, ის სფერო ფაქტობრივად არის რაღაცა დაცული. უფრო ისეთი გაწონასწორებული მშვიდი და მის უკან ყოველთვის დგას ოჯახი, შვილები და ყოველთვის იქნება მშვიდობის მოსურნე. და არა რაღაცა დიდი პოლიტიკური ნებათაღელვების. ხო და აი აქედან გამომდინარე, იგივე ის რომ თუნდაც ახლა აი პროფესიული სასწავლების თემა ძალიან გააქტიურდა და აი ძალიან მოხარული ვარ ამითი და ამ ბავშვებს რაღაც ალტერნატიული შესაძლებლობა ექნებათ, რომ გარდა აი ამ უმაღლესი სასწავლებისა, სადაც უმრავლესობა ფორმალობის გამო აბარებს, მეტრომ მეტი აბა საწავიდე თუ ამბობენ. და ამიტომ ეს ადამიანები თუ აქ დაკავდებიან, ერთი ორჯერ რაღაც წერილებს კი დავაწერინეთ ჩემს ბავშვებს, რომ ესეები რომ აი ვინ მინდა ვიყო.
და ვეხუმრებოდი მერე, რომ აი მერე სადმე თქვენ რომ დიდები გაიზდებით და მე რომ მოხუცი ვიქნები და სადმე რომ შეგვხვდებით, თქვათ ერთს უნდა რომ ქონოდა საკუთარი რესტორანი და მე ვთქარი ხა მე რომ მოხუცი ვიქნები ჯოხით რომ ვუვალ შენს რესტორანში და უცებ დაგინახავ რომ შენ მართ აისრულე შენი ოცნება, ხარ პროფესიონალი შეფ ზარეული, გაქვს საკუთარი უპრესტიჟულესი რესტორანი და მე შენი მოხუცი მასწავლებელი ვარ. იქ წარმინე ხა ჩემ ბედნიერებას ხო საზღვარი არ ექნება თქო და აი მე გაგახსენები ვთქარი რომ შენ ესეთი წერილი დამიწერე, ვინ მინდა ვიყო და რაღაცნაირად ცდილობს მოტივაცია გაუღვიძო. რატომაც არა გქონდეთ ეს მოტივაცია? შესანიშნავი. თავისი ხელობა, თავისი თავი რაღაცაში იპოვონ რა. შესანიშნავია ქაოტომაია ორი სიტყვით მეც მინდა შეჯამება არ ქვია, მას ორი სიტყვა უთხრა ჩემს ძვირფას აღურებელს, მეგობრებო, მინდა ვთქვა რომ პირველი რასაც ჩვენ აქედან იცით ქაოტომაია რომ საზოგადოების სახელით გარკვეულ რეკომენდაციებს ვაძლევთ ხელისუფლებასაც ჩვენ ჩვენი პროგრამის სახელით. პირველი მე ვთხოვ საზოგადოებასაც და ხელისუფლებასაც ძალიან სერიოზულად ვიფიქროთ იმ თეზაზე, თეზისზე, მიდგომაზე, რაც ქაოტომაიამ, პროფესორმა მაია ბენიამ გააჟღერა, ეს არის სოციალური პროგრესის ინდექსი. ეს ჩემთვისაც ძალიან ახლობელი და ასე ვთქვათ, თემა გახლავდა. გაძლევთ ამის სიტყვას, იმიტომ მე დავპირდი ჩემს მაყურებელს, ქაოტომაია, თქვენ მაშინ არ გამძანდებოდით, შეიძლება ეს გადაცემაც არ გაქნარახე, სადაც მე ვთქვი, რომ ბიუჯეტის წარმოდგენის მერე მე გავხსნით ფარდას ქვეყნის სოციალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით. ჩაშლილა დეტალებში. დეტალებში, დიახ, რასაც მე ბევრი მიზეზის გამო თავს ვიკავებდი. 75-ზე მეტი გადაცემაა ჩემი გასული და არ შევხვდებივარ ამას გარდა ფრაგმენტების. ჩვენ დაცვაში პრობლემები გვაქვს ხეხა. ბევრგან არის, ბევრგან გამოწვეული, შევეცდებით ამ თემაზე ვესაუბროთ მაყურებელს და ამიტომაც თვითფასო მეგობრებო, უმნიშვნელოვანესი ერთ-ერთი თემა სოციალურ წონასწორობასთან ერთად საზოგადოებით ჩვენ შევეხებით სოციალური პროგრესის ინდექსს ამ მიდგომას და უფრო ცლად დავანახებთ საზოგადოებას, სად უშვებთ შეცდომებს და ვთქვათ სტრატეგიაში შევსწოროთ რაღაც. მომავალს, რა თქმა უნდა, ის რაც იყო და არის, ცხოვრება ქაოტომაია. სამწუხაროდ კინო არ არის, რომ შევცვალოთ როლები, რაღაცები გადავღებოთ, გადმოვღებოთ, ამ შემდეგ ის ჩავლილია, იქიდან გაკვეთილი უნდა ავიღოთ და უთა გავიხედოთ. მორალი გამოვიტანოთ. უდავოდ. მე მინდა ძვირფასო ტელემაყურებლებო, თქვენი სახელით, ჩემი პროგრამის სახელით, გულწრფელი მადლობა ორახსენო ქაოტომაია ბენიას. ჩემი საზრით ძალიან საინტერესო საუბრისათვის და თეზისებისათვის და თქვა რომ რაც ითქვა უკვე და არაერთხელ მითქვამს ქაოტომაიასთან, რომ ჩვენ პერიოდულად უცილობლივ გავაგრძელებთ თქვენთან ძალიან ასე საინტერესო და სასარგებლო საუბრებს. ფირმაცუ ტელემაყურებლებო, ამით დღევანდელ გადაცემას ვასრულებთ. ჩვენ ტრადიციულად შევხვდებით შაბათს, ჩვეულებრივად სხვა სტუმართან ერთად. კიდე ერთხელ დიდი მადლობა ქაოტომაია, დიდი მადლობა ფირმაცუ ტელემაყურებლებო. კარგად ბრძანდებოდით. მომავალ შეხვედრამდე.